გამარჯობა, მეგობრებო, როგორ ხართ? Ორი დღეა ჩემებთან ვარ და ჩემი ძმის ძაღლიც, რა თქმა უნდა, აკერა კონდა მომიწეს. მე სადაც ძაღლები იქუნდა მომისხდნენ, ისე არ არსებობს. როგორ ყოველთვის. ესე იგი, დღეს მინდა ვილაპარაკოთ კონფლიქტზე. Უშუალოდ აი სულ ახლა ხარ, ну ფაქტობრივად ეხლა ვმუშაობ ამ кейსზე, ცოლქმის კონფლიქტი და ემოციონალური ინტელექტი. Რა კავშირში ერთი მეორესთან? Ვინც არ მიცნობს, მათთვის ვიტყვი, რომ მე ვარ ინგა ბლესი, მე ვარ ინგურუ, მე ვარ ინგა გოჩელიშვილი. PCC კოუჩი, ფსიქოლოგი, RPT თერაპევტი. Aiva Academy este ampuțnebeli, dar nu, ok, well, aprins ce am putut să ar David, să le bahla. Ești zis, uite, asta e Casey. Mama Kaci, a hogas da mama Kaci, romosac Ausfili, romelic Shromops, metnaglebat normal, urat ce udzlia ta visi o džahis șenahua, dacă era buli Ausfidza, am ta visi bauši sa tvizda, sahamas modi sahši, nu, dzidzac sahši Andros, და ცოტა ხანში, ну, სადღაც 9:00 საათში ან თუნდაც 40 წუთში მე უღლეს თხოვს, რომ ბავშვს გაუხეხოს კბილები. Და აი ამ ძილის წინ რომ ბავშვს გამოუხეხოს კბილები. Და აი ამ უწყინარი მოცემულობის ფონზე დიდი სკანდალი, დიდი კონფლიქტი, დიდი შეხლა-შემოხლა და უსიამოვნება ცოლქმარს შორის. Რატომ? Უყურეთ 2 ადამიანი თითქოს სხვადასხვა ენაზე ლაპარაკობს. Თითქოს ერთმანეთის არესმით. Ერთი ჩინულად ლაპარაკობს და მეორე ზიმბაბვურად და ვერ უგებენ ერთმანეთს ცოლი და ქმარი. Ხო, ანუ ცოლი ფიქრობს, რომ რა არის ამაში ასეთი? ჩვენ мама გვიხეხავდა კბილებს და აი აბსოლუტურად არაფერი გასაოცარი, გასაკვირი, შეუძლებელი, უხერხული არ არის იმაში, რომ мама ბავშვ ძილის წინ კბილები გამოუხეხოს და ეხმაროს ამაში. Мама ამბობს, რომ მე მოვედი სახლში დაქანცული სამსახურიდან, მინდა დასვენება, ესე იგი დედა ანუ ცოლი სახლშია, ძიძა სახლშია და ამ დროს მე მატენიან რატომღაც კბილების გამოხეხვას და ამაზე ეს კაცი ფეთქდება, მწარდება რომ უნდა რომ დამაჩმოროს, უნდა რომ კაცობა, ჩემი კაცობა დააკნინოს რაღაცნაირად და ასე შემდეგ და ეს მამაკაცი არის ტრადიციული ოჯახიდან, სადაც მამაკაცისა და ქალის როლი ესეთი მკაცრად გამიჯნულია. Мама არის შემომტანი და მამის ზრუნვა ოჯახზე განისაზღვრებოდა მის ოჯახში იმით, რომ мама შოულობდა ფულს იმისათვის, რომ ოჯახს კარგად ეცხოვრა, ხო, არაფერი გასაჭირი არ ქონოდათ და რა თქმა უნდა, ეს ახალგაზრდა მამაკაციც თავისი ოჯახის პატერნს არც თუ ისე ცუც დამეთანხმებით ხო, სრულიად ნორმალური მოცემულობა ეს, ბევრი ჩვენთაგანისათვის, ჩემ ოჯახშიც ასე იყო, ჩემი მშობლების ოჯახში, ხო, რომ მამაკაცი საოჯახო საქმეებში არ არის ჩართული და ბავშვების აღზრდაში, მით უმეტეს მათ ჰიგიენაში, დიდად იმას მონაწილეობას არ იღებს, ხო? Და ეს არ არის კაცური საქმე, მას ასე მიაჩნია. Რაც შეეხება ახლა ქალს, ხო, ამ ახალგაზრდა მამაკაცის მეუღლეს, მასთან ვსაუბრობთ და მეთქი, შენი მეუღლე, აი ამ შენს თხოვნას, მოწოდებას თუ დავალებას, რომ ბავშვს გამოუხეხოს კბილები, აღიქვამს ისე, რომ შენ მას არ აძლევ მოსვენებას, შენ მას არ აფასებ როგორც მამაკაც, შენ მას რაღაცა ქალურ მეფს ბოდიში დაატენი მოვალეობებს, ხო? მაშინ როდესაც ძიძაც სახლშია, შენ სახლში ხარ და ბავშვს არ არის ისე, რომ ვაიმე მოუვლელია და კბილების გამომხეხავი არ ყავს, ხო? Ამ დროს ქალი რას ამბობს იცით, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის რაღაც აი ზრუნველობა, მე როდესაც ჩემი მამიკო ასეთ რაღაცაში მეხმარებოდა, მე მის სიყვარულს, მის ზრუნველობას ვგრძნობდი და ეს ჩემთვის რაღაცა განსაკუთრებულია, რომ თითქოს ერთგვარი რიტუალია მამის შვილისადმი სიყვარულისა და ზრუნველობისა. Და უყურეთ რა შეასაქმე. Ერთი
აღიქვამ ამას როგორც მზრუნველობის და სიყვარულის რიტუალს და შესაბამისად უნდა რომ თავის შვილმა, თავისი მისი მამისაგან, ხო ბავშვმა მამისაგან იგრძნოს ეს სიყვარული და მზრუნველობა და ამიტომ აძალებს მეუღლეს რომ ეს გააკეთოს, ნუ აძალებს თუ ავალებს, დაძალება არა, დავალება იყო, ხო? ხოლო მეუღლე ამას აღიქვამს სულ სხვანაირად, ხო რომ რაშუაში ვარ მე, მე რატომ უნდა გავაკეთო ეს? როდესაც არის ამისათვის შესაბამისი დაქირავებული ადამიანი, დედა არის სახლში, ეს არ არის ჩემი გასაკეთებელი, ეს არ არის მამაკაცის საქმე და ცოლი როდესაც ასეთ დავალებას მაძლევს, მე მაკნინებს როგორც მამაკაც და ოჯახის მამას. Da, ari picrot ეხლა რომ ან ერთს ან მეორეს ვამტყუნებ, მათი მოცემულობა, მათი მშობლების მაგალითი სრულიად სხვადასხვა და უყურეთ ერთი და იგივე ფაქტის აღქმა არის აბსოლუტურად განსხვავებული. გაიხსენეთ ხშირად Facebook-ზე შემხვედრია ასეთი: "გადი გოგო იქით, გადი აქნო იქეკები." ასეთი მოცემულობა რომ იატაკზე არის დაწერილი ექვსიანი, ერთი ადამიანი ერთი მხრიდან დგას, ზემოდან თუ მაღლიდან, მეორე ქვემოდან, ერთი ხედავს ექვსიანს, მეორე ხედავს ცხრიანს და ამის გამო ერთი ამბობს რომ ეს ცხრიანია, მეორე ამბობს არა, ექვსიანია და ამის გამო აქვთ კონფლიქტი. Და ძირითადად ყველა კონფლიქტი არის ხოლმე სწორად ამის ხარჯზე. Ყველა კონფლიქტი ახლობლებს შორის, ოჯახის წევრებს შორის, ანუ ერთია, როდესაც შენ მიზანმიმართულად გადაწყვიტე, რომ ეხლა არ ვიცი მე მაგალითად მინდა რომ ვეჩხუბო ამ ადამიანებს, დავჩაგრო, დავთრგუნო და ამას ვაკეთებ მიზანმიმართულად, ეს ერთი მოცემულობა, ერთი სახის კონფლიქტია, ხო? Და მეორე, როდესაც არ გინდა, პირიქით გინდა ტკბილად, კარგად იყოთ, გააგებინოთ, მშვიდობიანი თანაცხოვრება ქონდეთ და ამის ნაცვლად გამოდის რაღაცა ესეთი ძალიან არასასიამოვნო მოცემულობა. Რატომ? იმიტომ რომ ერთი და იგივე მოვლენას ვაძლევთ სხვადასხვანაირ, ხშირად სრულიად საწინააღმდეგო შეფასებას. ეს საწინააღმდეგო შეფასება იწვევს ჩვენში შესაბამის საწინააღმდეგო შეფასებას, ანუ იმის საწინააღმდეგოს, რასაც მეორე მხარე ასეთნაირად აფასებს, ხოლო მე ასეთნაირად შევაფასე, ხო? ერთი მხარე და მეორე მხარე. Და შესაბამისად ეს იწვევს ნეგატიურ ემოციებს, ახ შენ ჩემი დაკნინება გინდო და ახ შენ ჩემი დამცირება გინდო და შენ ჩემი შევიწროება გინდო და ამას მოყვება ესეთი არასასიამოვნო მოცემულობა, როგორც არის ოჯახში კონფლიქტი, გაუგებრობა და შეიძლება ოჯახის დაშლაც. ემოციონალური ინტელექტი არის განვითარება, აი იმ როგორ თქვა, იმ მოცემულობისა, მანამდე სანამ შენ მისცემ შეფასებას, გაბრაზდები, გადახვალ იერიშზე, მანამდე შეძლო რომ გამოარკვიო ჩემს მოწინააღმდეგეს, ანუ მეორე მხარეს ეს უნდა და თუ იქნებ საერთოდ სხვა რაღაცა ჰქონდა მას მიზნად და მხედველობაში, ხო? Da, თავად ჩვენ თვითონაც, ხო? Ნებისმიერ რაღაცაზე ვბრაზდებით ან გვიხარია მხოლოდ ჩვენი შეფასების ხარჯზე. Ნებისმიერი მომხდარი ფაქტი, რაც არ უნდა მოხდეს, ხო, აი რაღაცა მოვლენა, ის არის ნეიტრალური. Და მხოლოდ ჩვენ ვაძლევთ მათ შეფასებას, მხოლოდ ჩვენ ვაძლევთ ამ მომხდარ ფაქტებსა და მოვლენებს შეფასების შედეგად ემოციონალურ შეფერილობას, რომ ეს მიხარია, ეს მახარებს, ეს მაბედნიერებს, ამ პირიქით ეს მწყინს, ეს მტკივა, ეს მაბრაზებს, ეს მასევდიანებს. Და აი შემდეგ ეს, ნუ კარგი ემოციები, დადებითი ემოციები, ოკეი, ვთვლით რომ ეს კარგია და ხასიათზე გვაყენებს, შესაბამისი ჰორმონები გამომუშავდება ჩვენში, შესაბამისად კარგად გრძნობთ თავს და ამ ხარეს არ ვაქცევთ ყურადღებას. ძირითადად ჩვენი ფოკუსი არის ნეგატიურ ემოციებზე, ხო? Იქ გამომუშავდა კორტიზოლი, გამომუშავდა ადრენალინი, მოგინდა თავს დასხმა, მეორე მხარეზე რაღაც სიტყვიერი თუ შეიძლება ფიზიკურიც, ხო? Და აი ამ ყველაფრის ნებისმიერი აღქმის გაშლა, შეფასება, რამდენად შესაბამება შენი აღქმა და შენი შეფასება და შესაბამისად ემოციური შეფერილობა იმას, რაც რეალურად უნდა და მეორე მხარეს და ისედაც
თავიდანებოთ მეორე მხარეს და მისი ქმედებების შეფასებას. Რაღაც მოხდა და ყოველი ჩვენთაგანი ამას აძლევს აი ამ ემოციურ შეფერილობას და ამის მიხედვით ხომ არის შემდეგ ცუდ ხასიათზე ან კარგ ხასიათზე, ამაღლებულ ან პირიქით დათრგუნულ განწყობაზე. Და უყურეთ რა ხდება, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენივე ემოციების წარმოქმნის საფუძველი და ძირი აღმოვაჩინოთ, გავშიფროთ და გავიაზროთ ჩვენ შეგვიძლია ემოციების მართვა. ემოციების მართვაში ხშირად ადამიანები გულისხმობენ იმას, რომ მე გავბრაზდი, გამწარდი, გავცხარდი და ამას არ შევიმჩნევ, ან არ ვიცი, ძალიან გავნერვიულდი, ძალიან გავნაწყენდი და არ შევიმჩნევ ჩემს ცრემლებს და ტკენას, ან გავმწარდი, გავცხარდი და არ შევიმჩნევ ჩემს აგრესიას. Არა, ჩემო ძვირფასებო, მაშინ როდესაც წარმოიქმნა უკვე ეს მუხტი, მისი არ შემჩნევა გასაგებია, რომ კულტურულ საზოგადოებაში არ არის მიჩნეული დიდად, რომ გამოხატო ემოციები და განსაკუთრებით შენი ნეგატიური ემოციები და სისუსტეები გამოავლინო ცრემლებია ჩვენო ვინმეს ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ამის დათრგუნვა ჩვენ შინაგანად გვთრგუნავს და შესაბამისად თუ ადამიანს დიდხანს აქვს დათრგუნული ემოციები და ეს არაერთჯერადად, არამედ მრავალჯერადად ხდება, მაშინ ამას მოყვება ჰიპერტონია, ამას მოყვება გულის დაავადებები, ინფარქტი, ინსულტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ფსიქოსომატიკა და ახლა ყველას ხსმენიათ ამაზე. ამიტომ ემოციების მართვა და ემოციონალური ინტელექტის განვითარება მდგომარეობს არა იმაში, რომ მე რაღაც ემოციამ შემიპყრო და მე არ ვიმჩნევ ამ ემოციას და ქვის სახე მაქვს, ხო, და მუმიასავით არ იკითხება ჩემი ემოციები. არამედ ემოციონალური ინტელექტის განვითარება და ემოციების მართვა მდგომარეობს იმაში, რომ სანამ წარმოიქმნება და სანამ შენ ეს ალმურივით მოგედება და შთან თქავს ეს შენი ემოცია, ხომ? განსაკუთრებით ემოციურ ადამიანებს გვემართება ხოლმე ეს. არამედ გაიაზრო, რატომ გემართება ესე, რა შეფასებას აძლევ. შეფასებას ჩვენ ვაძლევთ შესაბამისად იმ პროგრამებისა, რომელიც ჩვენშია ჩატვირთული და როგორც ზემოთ მოყვანილ მაგალითში, ხო, ერთ ადამიანში პროგრამა იყო ჩატვირთული, რომ თუ კი მამა კბილებს უხეხავს ბავშვს ეს სიყვარული და მზრუნველობა, ხოლო მეორისათვის ეს პროგრამა იყო ჩატვირთული, რომ თუ კი ჩემზე გადმოდის ბავშვის ჰიგიენაზე ზრუნვა, მაშინ დედა და ძიძა რის მაქნისები არიან და რას მიკეთებენ, ხო? ან ცდილობდნენ, რომ მე დამჩაგრონ როგორც მამაკაცი. და აი ასეთი კონფლიქტების მოგვარებაში, კონფლიქტებისა როგორც საკუთარ თავთან, ასევე რეალურად ჩვენ საახლობლებთან და ზოგადად შეიძლება არც თუ ისე ახლობლებთან, მაგრამ სხვა ადამიანებთან, ემოციონალური ინტელექტის განვითარება და აი იმ ტექნიკების დაუფლება, რასაც გთავაზობთ შესაბამის პროგრამაში, გეხმარებათ, რომ აი ეს უსწორმასწორობანი, კონფლიქტის გამომწვევი ხახუნის უსწორმასწორობანი დაალაგო, სხვანაირად დაინახო, გადააფასო და შეძლო გაცილებით უფრო სასიამოვნო, გლუვი იყოს თქვენი ურთიერთობების ზედაპირი, ნუ ესეთი მეტაფორული ფრაზა მომივიდა ხომ ახლა თავში, რომ ურთიერთობა იყოს სასიამოვნო, ურთიერთობა იყოს ერთმეორის გაგებაზე, ერთმეორის განსხვავებულობის მიღებაზე დამყარებული და არა იმაზე, ვის რა პროგრამა აქვს ჩატვირთული, ეს საწინააღმდეგო პროგრამები ერთმეორესთან კონფლიქტში მოდის და მოდი ახლა ჩვენც ვიკონფლიქტოთ. თუ კი დაინტერესდით პროგრამით ემოციონალური ინტელექტი, დაწერეთ ვიდეოს ქვეშ ჩატში ან მოგწერეთ მესენჯერში, აივ აკადემიის მესენჯერში და დაწვრილებით ინფორმაციას მოგაწოდებთ. მადლობა.